მოგესალმებით სარკო სამზარეულოდან. დღეს მინდა შემოგთავაზოთ უგემრიელესი არაბული კერძის ჩემეული ვარიაცია. ქათმის ფილე დავჭერი კუბებად, დავდგი მოსაბრածად, დავუმატე უცხო სუნელი, შავი პილპილი, ხმელი ქინძი, მარილი, ბაჰარის მარცვლები, ცალკე მოვთუშე ხახვი და ნიორი, ასევე დავჭერი ფილოს ცომი, მოვასხი გამდნარი კარაქი და შევაბრძანე მოსაბრածად. ამასობაში მოიბრაწა ქათმის ფილეც. გადავიტანე კვაფში, დავუმატე ბრინჯი, მუხუდო, წყალი, ბაჰარის მარცვლები, დაფნის ფოთოლი, დარიჩინი, მარილი, კარაქი. შემდეგ გადავიტანე სასურველ ჭურჭელში და მოვაყარე ფილოს ცომი, რომელიც ძალიან მოხვდა. სულ ეს იყო. მშვიდობით!